მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ სტერეომეტრიის ელემენტებზე, წრფეების სივრცეში, წრფეების ურთიერთდებარეობა, სიბრტყეების ურთიერთდებარეობა, წრფისა და სიბრტყის ურთიერთდებარეობა. წრფე, სიბრტყე და წერტილი გეომეტრიის პირველადი ცნებებია, მას არ აქვს განმარტებები. ჩვენ წარმოდგენაში სიბრტყე არის სწორი, ბრტყელი, უსასრულო ფიგურა. Da, თქმა უნდა არსებობენ წერტილები, ისეთი რომლებიც სიბრტყეშია და არსებობენ წერტილები, რომელიც სიბრტყის გარეთ არის. Და წარმოვიდგინოთ რაღაც ალფა სიბრტყეა და ალფა სიბრტყის გარეთ არის ა წერტილი. Და წარმოვიდგინოთ რომ სიბრტყეშიც გვაქვს რაღაც ბ წერტილი. ას თუ შევაერთებ ბ-თან მიღებულ მონაკვეთს ეწოდება დახრილი. Ну, ესეთი უამრავი დახრილი არსებობს და ამ უამრავ დახრილს შორის ის, რომელსაც უმოკლესი სიგრძე აქვს, ეწოდება მართობი. Ანუ მართობი ეწოდება ისეთ A' მონაკვეთს, რომელიც A წერტილიდან გავლებულ დახრილებს შორის უმოკლესია. Თუ კი B წერტილს შევაერთებ A წერტილ A' წერტილთან, მიღებული A A' B სამკუთხედი არის მართკუთხა სამკუთხედი, სადაც მაშასადამე AB ჰიპოტენუზა ეს არის დახრილი, A' კათეტი ეს არის მართობი, ხოლო B' ეწოდება AB დახრილის გეგმირის სიბრტყეზე. სამართლიანია შემდეგი თეორემა. Თუ ერთი წერტილიდან გავლებულია ორი ერთმანეთის ტოლი დახრილი, მაგალითად A, B და AC ერთმანეთის ტოლი დახრილებია, მაშინ მათი გეგმილები ერთმანეთის ტოლია, ანუ თუ AB დახრილი უდრის AC დახრილს, მაშინ მათი გეგმილები, მაშინ აქედან უნდა გამომდინარეობდეს, რომ B' უნდა უდრიდეს C'-ს და ასევე სიბრტყეს და ქმნიან ერთი და იგივე კუთხეებს. სამართლიანია ამის დანარჩენი ორი შებრუნება. თუ ერთი წერტილიდან გავლებულია ორი დახრილი, რომელთაც აქვთ ტოლი გეგმილები, მაშინ თვითონ დახრილებიც ტოლია და სიბრტყესთან ერთნაირ კუთხეებს ქმნიან და პირიქით, თუ ერთი წერტილიდან გავლებულია ორი დახრილი, რომელიც სიბრტყესთან ერთ და იგივე კუთხეებს ქმნიან, მაშინ მათი გეგმილები ერთმანეთის ტოლია და დახრილებიც ერთმანეთის ტოლია. დასაბუთება სამკუთხედების ტოლობის ნიშნით მარტივად ხერხდება. შემდეგი საინტერესო ფაქტი, რაც აქვს მართობს, არის ესეთი, რომ თუ გვაქვს მოცემული სიბრტყე და სიბრტყის გარეთ მდებარე რაღაც A წერტილიდან გავლებულია მართობი, მართობული მონაკვეთი ამ სიბრტყისადმი, მაშინ ეს მონაკვეთი მართობული არის მართობის ფუძეზე გავლებული სიბრტყეში მდებარე ნებისმიერი წრფის. მართობის ფუძე ეწოდება იმ წერტილს, აი A' წერტილს ეწოდება A' მართობის ფუძე. A'-ზე გავლებული ნებისმიერი წრფე, რომ განვიხილო, რაც გინდა წრფე განვიხილოთ A'-ზე, A' თითოეული მაგ წრფის მართობულია, ანუ რამდენი წრფეც არ უნდა განვიხილოთ, ყველას მართობული იქნება. ანუ მართობი მართობული სიბრტყის მართობული მონაკვეთი ამ მონაკვეთის ფუძეზე გავლებული სიბრტყეში მდებარე ნებისმიერი წრფის მართობულია. თუმცა როდის რა არის აუცილებელი და საკმარისი პირობა იმისათვის, რომ მონაკვეთი იყოს სიბრტყის მართობი? თურმე ნებისმიერი მონაკვეთი, ნებისმიერი დახრილი მონაკვეთი, ნებისმიერი დახრილი მონაკვეთი რო განვიხილოთ, აი რაღაცა A, B დახრილი, A, B დახრილი მონაკვეთი რო განვიხილოთ, B წერტილს ეწოდება დახრილის ფუძე, ნებისმიერი დახრილი მონაკვეთი ამ ფუძეში, დახრილის ფუძეზე გავლებული ამ სიბრტყეში მდებარე ერთადერთი წრფის მართობულია. ანუ B წერტილი არის დახრილის ფუძე და დახრილის ფუძეზე გავლებული სიბრტყეში მდებარე ერთადერთი წრფის მართობული არის ნებისმიერი დახრილი. მაგრამ თუ კი აღმოჩნდა, რომ რაიმე AB მონაკვეთი ფუძეში გავლებული ორი ურთიერთგადამკვეთი წრფის მართობულია, მაშინ ეს მონაკვეთი აუცილებლად სიბრტყის მართობია. მაშინ სადამე აუცილებელი და საკმარისია, რომ მონაკვეთი, რომელსაც ერთი ბოლო სიბრტყის გარეთ აქვს და მეორე სიბრტყეში, სიბრტყეში მდებარე წერტილზე გავლებული ორი ურთიერთგადამკვეთი წრფის მართობული იყოს, რომ მაშინ ეს AB მონაკვეთი მთელი სიბრტყის მართობული იქნება და მაშინ ამ ფუძეში გავლებული ნებისმიერი წრფის მართობულიც იქნება. როგორც წესი, დახრილს არ განიხილავენ, არ ხაზავენ ხოლმე მართობისა და გეგმირის გარეშე. Ну, დაუშვათ, ესე იგი, გვაქვს AB დახრილი, A' მისი, ესე იგი A' სიბრტყის მართობია, ხოლო A'B ამ დახრილის გეგმირია სიბრტყეში. Და თუ AB დახრილი სიბრტყეში მდებარე რაღაცა A წრფის მართობულია, სამართლიანია სამი მართობის თეორემა, რომ მაშინ მისი გეგმირიც მართობულია ამ წრფის.
Așa s-a dat, tu AB, AB martobulia atrpis, mașina auzirebulat aștrihpeț martobuli ikneba atrpis. Sa martrialia, mi se șebrune bulic, anu tu raime, tahrelic gheg miris, tipkaši gaule bulic atrpis martobulia, mașina tuiton tahrelic martobulia atrpis. Am teorema, se zodeba sami martobis teorema. Nu sami martobis, imitoru aștrihi, aștrihi martobulia tipkaši. Teri siptreși, anu siptreși gaulebuli nebismieri tărpiz. Siptreși, gansuhovăbit siptreșgan, tărpiez sakt sami urtiert mdebare oba. Igulis mebarom siptreze, tărpiez შეიძლება იყოს paralelurebi, an gadamkvetii. Holo siptreși, tărpiez შეიძლება იყოს paralelurebi, gadamkvetii an atsteniri. Magalitii satui sakmarisia ganui hirot martkutha paralelepipedi. Da, martkutha paralelepipedis. Cibuebi, stugani hila od martva paralelepipedi s cibuebs, adulat, adulat ce evnișnaut, este igi rogorska damkvet, aseve paralelur, da aseve actenil crpeebs. Da ușvat, ce veni martva paralelepipedi s cibuebi aris A, B, C, D, A, R, T, B, R, T, C, R, T, D, R, T. Nu, mașin, mașin A, pirveli, A, pirveli. Muna kveti, gadam kveti ari AB crpisac, AD crpisac, ARTD crpisac, ARTD RT crpisac, ARTB RT crpisac. A pirveli, paraleluria, BB RT crpis, CC RT crpis, DD RT crpis. Tumca A pirveli, actenili ikneba, DC crpestan, BC crpestan, iseve rogorc D RT CR crpestan, da B RT CR crpestan. Anu actenili kvia sivceși im crpeb, romlebiz arts paraleluria, arts gadam kveti. Raz uțodot, actenii crpeb șoriz kutxe. Nu, paralelul crpeb șoriz kutxe ar gani marteba. Gadam kvet crpeb șoriz kutxe. Ati gadam kvet isas miigebuli 4 kutxi dad umcires uțodeben. Holu actenii crpeb șoriz kutxe uțodeba. Mati paraleluri gadat ari shedegat miigebul gadam kvet crpeb șoriz kutxes. Mașa sadame A pirvelsa da DC șoriz. A pirveli da DC როგორც ვთქვით, არის actenili crpeebi, აი A პირველი და DC არის actenili, იმიტომ რომ არც გადამკვეთია და არც paraleluri. Mat შორის კუთხე ეწოდება, მათი paralelul გადატანის შედეგად მიღებულ ურთიერთ გადამკვეთ crpeebs შორის კუთხეს. Თუ გადავიტანთ paralelat, მაგალითად A პირველს თუ გადავიტან paralelat, ისე რომ დაემთხვეს DD პირველს, რადგან აქ არის მართი კუთხე DD პირველსა და DC შორის, მაშინ A პირველსა და DC actenili crpeebs შორის კუთხეც ითვლება, რომ არის 90 გრადუსი. Ehat, crpisa da, ჩვენ ვისაუბრეთ crpisa da siptqis martobulobaze, tvkit auzirebeli da sakmarisi piroba, ehat crpisa da siptqis paraleloba. Tu ki gvaqs siptqe da siptqis garet raime crpe. Tu crpe ar kvets siptqes, mashin am crpes uzodeben ro aris paraleluri. Anu tu ar aqs saerto tsertili, mashin ari paraleluri. Shesadzloa crpis da siptqis sami urtiertebareoba, crpe igos paraleluri siptqis, crpe იყოს სიბრტყეში ან წრფე კვეთდეს სიბრტყეს. Მოკლედ, თუ წრფეს სიბრტყესთან არ აქვს საერთო წერტილი, ეს წრფე აუცილებლად სიბრტყის პარალელურია. Სამართლიანია შემდეგი აუცილებელი და საკმარისი პირობა. Თუ წრფე პარალელურია, თუ წრფე არ მდებარეობს სიბრტყეში და წრფე პარალელურია სიბრტყეში ერთ-ერთი რაიმე წრფის, მაშინ ეს წრფე მთლიანი სიბრტყის პარალელურია. Ზეგ თუ წრფეს სიბრტყეში მდებარე რაიმე წრფის პარალელურია, მაშინ და ეს თვითონ ეს წრფე არ არის სიბრტყეში, მაშინ მოცემული წრფე სიბრტყის პარალელურია. Საინტერესო არის ის, რომ ესეთი აქსიომაა სამართლიანი, რომ ნებისმიერ სამ წერტილზე ერთადერთი წრფე გაივლება. Ანუ ვაიღოთ სივრცეში სამი წერტილი A, B და C, ამ სამ წერტილზე ერთადერთი სიბრტყე გაივლება. Სამ წერტილზე ერთადერთი სიბრტყე გაივლება. Ან და შეიძლება ასე ავიღოთ, რომ ავიღოთ წრფე და წრფის გარეთ ავიღოთ წერტილი, მაშინ წრფეზე და მის გარეთ აღებულ წერტილზე ერთადერთი სიბრტყე გაივლება. Ასევე სამართლიანია, რომ ამ ფაქტებიდან გამომდინარე, ამ აქსიომიდან გამომდინარე, სამართლიანია, რომ ორ ურთიერთ გადამკვეთ წრფეზე ერთადერთი სიბრტყე გაივლება. Მაშინ სამართლიანია შემდეგი თეორემა. Თუ გვაქვს ორი სიბრტყე და ერთ-ერთ სიბრტყეში არსებობს ორი ურთიერთ გადამკვეთი წრფე, ისეთი რომ ამ წრფეებიდან თითოეული მეორე სიბრტყის პარალელურია, მაშინ ეს ორი სიბრტყე პარალელურია. Მაშა სადამე თუ არსებობს რაღაც A წრფე და B წრფე, რომელიც ალფა სიბრტყეში მდებარეობს, ისეთი რომ A წრფე პარალელურია ბეტა სიბრტყის და
B-წრფეც პარალელურია ბეტას სიბრტყეს, მაშინ აქედან გამომდინარეობს, რომ ალფა სიბრტყე პარალელურია ბეტას სიბრტყეს. ზოგადად სიბრტყეებს სივრცეში შეიძლება ქონდეს ორი ურთიერთდებარება. Ну, თუ არ ჩავთვლით, რომ სიბრტყეები ერთმანეთს ემთხვევა, შეიძლება ქონდეს ან გადამკვეთი, ან პარალელური. Paralelul e tot debat, tu, zini, ești manet, arab, caier, tot certiri, e tot debat paralel. Tu, cu eten siptrebi, gada cu etis figura, tu, saris, cfe. Anu, tu, ori siptre cu et, gada cu etis figura, ari cfe. Da, gada cu etis as, mirebu, cu tre se tot debat, orca, naga cu tre, magalitat. Quaps, ori urtier, gada cu etis siptre. Este siptre alfa da beta. Ici ne trebuie să cunoaștem auzul bătrâneze. Da, am trâneze, rătă trâneze de ori siptre trebuie să cunoaștem. Tot depa mati saire tot cibo. Am cibo ze rătă arună certili auigo. Da, am cibo smartobuli gavavlo. Robert ziert siptreși. Asebe meore siptreși. O, ai sari smartobuli, cibo smartobuli, trâneze biert siptreși, da meore siptreși. Am or cfeșoris cutre rațaris, mudmivi ari nebismieri certiri, și nu s-a dat țarul na avigo certiri, da, au marto marto bebi, e cipta și da mi-o recipta și cibo s-a dus marto bebi, am marto bebi șoris cutre mudmivi sididia, da am cutre sus o deben orța hnaga cutre cipta e șoris. Zari orța hnaga cutre, gama ari orța hnaga cutre cipta e șoris. Nu știu să-ți dau jos roborța care este mahuili orța hnaga cutre, și să-ți dau jos marti orța hnaga cutre. Să zic că o să blag eu orța hnaga cutre, ho. Marti orța hnaga cutre, da, ușut. Anu, mero, sa e tot cibo zi avu vor ai me certiri, au marto marto bebi si putre epsi, cibo smarto bebi, cibo smarto buli mona cu tebi, anu, ai es da es ari smarto bi, ai es cutre, ari mudu mi vidat, hu marti orța hnaga cutre, ho, kes smarto cutre, ik nebo otmos dati gradusi. Nu, și aici trebuie o să blagviți, și să vă amisate, se tina hazi ik neba, საერთო ციბო. Აი ასეთი და აქ რაც არ უნდა წერტილი ავიღოთ, გავმართოთ, ავმართოთ მართობები ორივე სიბრტყეში ციბოს მართობული მონაკვეთები რო გავავლო, მათ შორის კუთხე იქნება ორწახნაგა კუთხე და ეს იქნება მუდმივი და არ არის დამოკიდებული წერტილის არჩევაზე. სამართლიანი არის შემდეგი თეორემა. Თუ კი გვაქვს სამი სიბრტყე, ისე რომ ეს სამი სიბრტყე ერთმანეთს, ესე იგი სამი სიბრტყე სივრცეში შეიძლება ერთმანეთს კვეთდეს ერთ წრფეზე, შეიძლება ერთმანეთის პარალელური იყოს ან ერთმანეთს კვეთდეს სამ წრფეზე. Და თუ კი სივრცეში სამი სიბრტყე ერთმანეთს კვეთს სამ წრფეზე, მაშინ აი წარმოიდგინეთ სამ წრფეზე დაუშვათ გვაქვს ორი სიბრტყე ურთიერთგადამკვეთი და ამ ორ სიბრტყეს კვეთს მესამეც. აი ეს არის ორი სიბრტყე, რომელსაც კვეთს მესამეც. გადაკვეთისას მიიღება მაშინ სადამე სამი წრფე. ანუ ერთი სიბრტყე იყოს, აი ალფა სიბრტყე, მეორე სიბრტყე იყოს ბეტა სიბრტყე და ამ ორივეს კვეთს მესამე სიბრტყე, გამა სიბრტყე. Oi, sami sibtre ipeteba, gada kvetis tsrfeebi iqos A, B da C. Es sami tsrfe A, B da C ert droulat an samive ertmanetis paraleluria, an samive ipeteba ert tsertirshi. Eseti saintereso teorema, tu sami sibtre ertmanets sam tsrfeze kvets. Es sami tsrfe an ertmanets kvets ert tsertirshi, an samive urtiert paraleluria. Aris, idee sa intereso teoremebi, ერთი დახრილს ეხება და მეორე ორწახნაგა კუთხეს, ვერცქია სამი კოსინუსის თეორემა, მეორეს კი სამი სინუსის თეორემა. Ჯერ განვიხილოთ სამი კოსინუსის თეორემა. Წარმოვიდგინოთ გვაქვს სიბრტყე და გავლებული არის დახრილი. Ჩვენ ვიცით თქვით სამი მართობის თეორემა, რომ სამი მართობის თეორემის თანახმად თუ დახრილი დახრილის ფუძეზე გავლებული რაიმე წრფის მართობულია, მაშინ ამ დახრილის გეგმილიც იგივე წრფის მართობულია და ამ თეორემას ჰქონდა შებრუნებული თეორემაც.
ხო? ზეგი თუ მართობი AB მართობულია რაღაცა წრფის, მაშინ A'B-ც მართობულია იგივე წრფის. იმატონო, მაგრამ რა ხდება, როდესაც AB არ არის მართობული A'-ის, არამედ გვაძლევს რაღაცა კუთხეს. აი მაგალითად A'-ზე ავიღოთ C წერტილი და ვიცი რომ კუთხე ABC უდრის ალფას. Კუთხე AB A'-ი, ანუ დახრისა და სიბრტყეს შორის კუთხე არის ბეტა, ხოლო კუთხე A'-BC უდრის გამას. ანუ გეგმილსა და წრფეს შორის კუთხე არის გამა. მაშინ ესე იგი ეს არის ბეტა დახრისა და სიბრტყეს შორის, გეგმილსა და წრფეს შორის არის გამა, ხოლო დახრისა და წრფეს შორის იყოს ალფა. მაშინ თურმე სამართლიანია სამი კოსინუსის თეორემა. კოსინუს ალფა უდრის კოსინუს ბეტა, გავამრავლოთ კოსინუს გამას. ეს თეორემა ცხადია არის განზოგადება სამი მართობის თეორემის, მაშინ როდესაც გამა იქნებოდა 90 გრადუსი, კოსინუს 90 გრადუსი 0-ია, ნამრავლი 0 უნდა იყოს და ალფაც იქნებოდა 90 გრადუსი. Da, pirikit, tu ki alfa, anu dakhrisa da tsrpes shoris kutkhe ikneboda 90 gradusi, cosinus alfa ikneboda 0 stoli, maj namravli unda qopiliqo 0 da ert-ert tanamravli unda qopiliqo 0. Cosinus beta ver ikneba 0, imtoro beta mashin unda iqos marti, ese igi cosinus gamma unda iqos 0. Teorema tsnobilia 3 cosinusis teoremis sakhelit. Rats shekheba 3 sinusis teoremas, ise khekheba 2 tsakhnaga kutkhes. Tu gvaq 2 tsakhnaga kutkhe. Da, am ორ წახნაგა კუთხის წახნაგებია დაუშვათ ალფა სიბრტყე და ბეტა სიბრტყე. Ერთ-ერთ სიბრტყეში გავლებულია ერთ-ერთ მაგალითად ბეტაში გავლებული არის საერთო წიბოს გადამკვეთი მონაკვეთი, რომელიც ალფა სიბრტყისთვის, აი AB მონაკვეთი, რომელიც ალფა სიბრტყისთვის არის დახრილი ცხადია. Da, გავლებული ასევე AB დახრილის გეგმილი ალფა სიბრტყეში მართობი A'-ი და მისი გეგმილი B'-ი, აი ესეთი. ესე იგი AB არის ორ წახნაგა კუთხეში, A'-ი არის მართობი, B'-ა კი ამ AB არის დახრილი, B'-ა კი ამ დახრილის გეგმილი ალფა სიბრტყეში. Და განვიხილოთ კუთხე AB'-ი. Ასევე კუთხე AB და აი საერთო წიბოზე ავიღოთ რაღაც C წერტილი ABC და ორ წახნაგა კუთხე, ანუ ორ სიბრტყეს შორის კუთხე იყოს რაღაც გამა კუთხე. Მაშინ სამართლიანია რომ სინუს კუთხე AB'-ი უდრის სინუს კუთხე BC გავამრავლოთ სინუს გამაზე და ამას ქვია სამი სინუსის თეორემა და ასე ვიტყვით რომ ესე იგი დახრილსა და ალფა სიბრტყეს შორის კუთხის სინუსი უდრის დახრილსა და საერთო წიბოს შორის კუთხის სინუსი გავამრავლოთ ორ წახნაგა კუთხის სინუსზე. ამ თეორემას სამი სინუსის თეორემა ეწოდება. საინტერესოა ერთი თეორემა ასევე ორ წახნაგა კუთხეებზე. Tu ki gvaqs motsemuli raime or tsakhnaga kutkhe. Iseti ro mis ert tsakhnagze motsemuli A tsertili, meoreze ki B tsertili, iseti ro A tsertili saerto tsibodan dashorebulia, magats A manzilit, B tsertili saerto tsibodan dashorebulia, magats B manzilit, kholo saerto tsiboze dashobul martobeb shoris manzili aris C. Da, ორ წახნაგა კუთხე კი ალფა სტოლია. Მაშინ თურმე AB კვადრატი უდრის A კვადრატს პლუს B კვადრატს მინუს 2AB კოსინუს ალფა პლუს C კვადრატი. ესეთი საინტერესო A-დან B-მდე მანძილის გამოსათვლელი საინტერესო ფორმულა ყოფილა სამართლიანი. დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა.